რამდენიმე დღის მერე მოვიდა თავად ბატონი ჯავაშვილი, რომელმაც იგრძნო თავის დანაშაული და მოიხადა ბოდიში. სხვათა შორის მერე გაირკვა, რომ არც პოლიციის უფროსის მამის დაგრძელვიდან მოდიოდა, არც მაღალჩინოსანი იყო, როგორც თვითონ იქამდე ამბობდა, არაფხეზე მდგომარეობაში და არც არანაირი ნაცნობები არ ყოფილან ის და პოლიციის უფროსი. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მე არ გამომიძახებია კრიმინალური პოლიცია, არც დამირეკია 112-ში, იმიტომ რომ თავად ჯავაშვილი, როგორც ჩანს, ესე მატყუებდა, რომ ვერავინ ხელს ვერ ახლებდა. მე ამ დღეს ჩემ ოჯახში მქონდა სუფრა, სადაც იყვნენ ჩემი მეგობრები, ჩემი ოჯახიდან წამოვედით სიღნაღის დასათვალიერებლად. ამის შემდეგ შევედით რესტორან ნიკალაში, სადაც მოვითხოვე შამპანიური, არ ქონდათ, მოვითხოვე თხილი, არ ქონდათ და ამის შემდეგ რომ არ ქონდათ, მე უთხარი იქ მარტო რომ ეს არის სიყვარულის ქალაქი, რომ არც ხილი გაქვს, არც ხილი გაქვს, არც არაფერი არ აქვს და რაღაც უცენზურო სიტყვა წამომწდა უმისამართოდ, გამოტრიალდით და წამოვედით. მეორე დღეს მე ავედი, იქ იყო ერთი უფროსი ქალბატონი, ვისაც ბოდიში მოუხადე უცენზურო სიტყვისთვის.